ბაჩუ ახალ აიას საქმეზე ერთ-ერთმა მთავარმა მოწმემ შესაძლოა ჩვენება შეცვალოს. ამის შესახებ ახალ აიას ადვოკატი აცხადებს. გიგამ კურნალიძემ პოზიცია შეცვალა და აცხადებს, რომ იგი უდანაშაულოა და არც ბაჩანა ახალ აიას მიუძღვის რამეში ბრალი. ამ წუთებში ბაჩუ ახალ აიას წინა სასამართლოს ხდომა მიმდინარეობს. დაცვის მხარე აღმკვეთი ღონისძიების შეცვლას ან გაუქმებას მოითხოვს. ახალ აიას ადვოკატის განცხადებით არ არსებობს არც ფაქტობრივი და არც ფორმალური საფუძვლები მისი პატიმრობაში დარჩენისთვის. ეს მხარე მოგვი წარმოადგენა მტკიცებულებები და შუამდგომლობა ითხოვს ამ მტკიცებულების დასაშვებაცნობას. ეხლა იქნება წარდგენა ჩვენი მტკიცებულებების და ჩვენი შუამდგომლობა იქნება ამ მტკიცებულების დასაშვებაცნობის. ამის შემდეგ იქნება შუამდგომლობები რომელიღაცა მხარის დაუშვებლაცნობის შესახებ და ამის შემდეგ უკვე აკვეთი ღონისძიების შესახებ შუამდგომლობა, სადაც მარტო ჩვენ გვექნება შუამდგომლობა, იქიდან გამომდინარე, რომ მარტო ბაჩანა ახალ აია იმყოფება პატიმრობაში. მოგვიანებით კი იქნება შუამდგომლობები დევნის შეწყვეტასთან დაკავშირებით. ჩვენ ახვეთის ღონისძიების შეცვლის დროს მოვითხოვთ, რომ პატიმრობა შეეცვალოს გირაოდ და იმ შემთხვევაში სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას ბაჩანა ახალია დღესვე დატოვოს პროცესი. ეს ვიცი, რომ მან ასევე ჩვენება შეცვალა და აღარაპირებს დაადასტუროს ბაჩანა ახალიას მიერ დანაშაულის ჩადენა. ბაჩუ ახალაი არის უკანონო პატიმარი, არაფერი არ გააჩნია პროკურატურას ბაჩუ ახალაიას საქმეში, არანაირი მტკიცებულება, არანაირი სამხილი, გარდა ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებების მოწმეების და ეს მოწმეებიც ცვლიან ჩვენებებს. ერთადერთი, ასე ვთქვათ, პირდაპირი მოწმე არსებობდა გაგამ კურნალიძე, რომელიც ზეწოლის ქვეშ მისცა ეს ჩვენება ციხეში. დღეს ეს ჩვენებაც აღარ არსებობს. ბაჩუ ახალაია გახლავთ ერთადერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის პირადი მძევალი და მთელი ის პროცესები, რაც ხდება ბაჩუ ახალაიასთან დაკავშირებით, არის ერთი ადამიანის დირიჟორობა და ესეც გახლავთ ბიძინა ივანიშვილი. მოტივი ყველასათვის ცნობილია უკვე, ბიძინა ივანიშვილის დავალებით, კონკრეტულად ავალებს წულუკიან, შემდეგ წულუკიანი კვილაშვილს და დღესდღეობით ბატონი ბაჩანა ახალაია იმყოფება დღევანდელი ხელისუფლების ძალობაში.